საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის ბიუჯეტიდან 200 მილიონი ლარი გამოიყოფა. პროექტების წარდგენა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში უკვე დაწყებულია. ბოლო ვადაკი 11 მარტია. პროექტების ინიციირების შემთხვევაში მისი საჯარო განხილვა საზოგადოებაში უნდა მოხდეს. წარდგენის უფლება კი თვითმმართველ ერთეულებს და სახელმწიფო რწმუნებულებს აქვთ. უკვე ცნობილია, რომ სამთავრობო კომისია შეერჩევის დროს პრიორიტეტს სასმელი წყლის სისტემების ხიდებისა და ნაპირსამაგრის სამუშაოების მშენებლობა რეაბილიტაციის პროექტებს მიანიჭებს. Თვითმმართველობები წარმოადგენენ განსახორციელებელ პროექტებს და პროგრამებს მათი საჭიროებების და მიხედვით შექმნილია სახელმწიფო სამთავრობო კომისია, რომელიც განიხილავს ამ პროექტებს. პროექტები მზადდება ერთიანი უკვე დამტკიცებული ფორმით. შემდგომ ეძლევა რეკომენდაცია ამ კომისიის მიერ საქართველოს მთავრობას პროექტების დასამტკიცებლად. ბიუჯეტში პირველ ეტაპზე 200 მილიონი ლარი უკვე გამოყოფილია. სამთავრობო კომისია, რომელმაც შეიმუშავა რეკომენდაციები, მას ჰქონდა სხდომა და შეიმუშავა სამი პრიორიტეტი წელს 2013 წლისთვის. ეს არის სოფლად სასმელი წყლის პრობლემა, ეს არის ადგილობრივი გზები და ხიდები და ეს არის ნაპირსამაგრის სამუშაოები, რომელიც სამთავრობო კომისიამ გადაუგზავნა მთავრობას.